სამი რამ, რაც არ უნდა გააკეთო მეგობარო, თუ ეხლა აქტიურ თამაშში ან მოხმარებაში ხარ, იმისათვის, რომ ცოტათი მაინც შეიცვალოს შენი ცხოვრება უკეთესობისკენ. პირველი ეს არის, არ უნდა დაიწყო დილიდან მეუღლესთან манипуляция, აგრესიით ან პირიქით, თავის შეცოდებით, რომ 50 ლარი მოგცეს ან ზახოდის ფული, ან თამაშის ფული. მეგობარო, ადრე თუ გვიან ყველას ბეზრდები, როგორი კაი ტიპიც არ უნდა იყოს, სიმპათიური და საყვარელი, ადრე თუ გვიან ყველას ბეზრდები და უბრალოდ ფიზიკურადაც და ემოციურად დაკარგავს შენს მეუღლეს, ვინც დღეს გვერდით ყავს და შემდეგ ჩაგერთვება ეჭვიანობის რეჟიმი, იმიტომ რომ საერთოდ არავინ არ მოგიკითხავს, საერთოდ გინდი кайფე, გინდი თამაშე. მოკლედ ინტერესის შენს მიმართ იქნება ნული. ამიტომ მეგობარო ყურადღება მიაქცია იმას, შენი ფუნქცია რა არის სახში, მხოლოდ ფულის გამოძალვა თუ როგორც მეუღლე, ისეც არსებობ. მეორე მეგობარო, არასოდეს დილით, იმიტომ რომ პირში ნადები ქსინი გაიგეთო, ითამაშო ან დალიო, აგრესიას თუ გამოხატაო ბავშვის თანდასწრებით. იმიტომ რომ ბავშვისთვის შენ ხდები ადამიანი, ობიექტი, რომელიც არის საშიში, რომელთანაც არსებობა არ არის უსაფრთხო. ამიტომ ცოტა ხანში, როდესაც წამოიზრდება ბავშვი ან უკვე თინეიჯერია, სავარაუდოდ ქუჩაში იპოვის ავტორიტეტს, ვის სიტყვასაც პატივისცემდეს იქნება, ვისაც შენზე მეტი პატივისცემა იქნება მის მიმართ, იმიტომ რომ იმ ბავშვის მიმართ ვიღაცა ქუჩაში შენი ტოლა ადამიანი გამოიჩენს მზრუნველობას, ყურადღებას, ფეხბურთსაც ეთამაშება ეზოში, რა ვიცი, კარშიც ჩაუდგება. შენ კიდე ამ დროს რას აკეთებ? ქსინის პრიტონში ზიხარ და ტრამპის და სი ძინპინის იმას რაღაც ეკონომიკურ ურთიერთობებს განიხილო. და მესამე მეგობარო, რაც არ უნდა გააკეთო დილიდან, ეხლა თუ მოხმარებაში ხარ, არ უნდა დაიწყო ქსინის და ოსასუნას ფულის ჩალიჩი, თუ ცუდად ხარ, ასაკეთებენ, ითხოვენ დახმარებას, ხო? უნდა ადგე მეუღლეს, დედას, მამას, ძმას, ბიძაშვილს, უახლოეს ძმაკაცს უნდა თხოვო, რომ მეგობრებო, ცუდად ვარ, დავიღალე манипуляციით, ტყუილი და ფულის გამოძალვით, თხოვთ დამეხმაროთ გამოჯამთელებაში. მე გისურვებ მეგობარო გამბედაობას, გისურვებ გულწრფელობას და გისურვებ რომ დღეს გეთხოვოს დახმარება და დამთავრებული იყოს შენ ცხოვრებაში რაღაც ეს ტანჯვა და წრეზე სიარული.